აქაც მობრძანდებით მერე. კი. კაი. ვაკეთებთ ხოლმე სახლების კურთხევას ყოველ წელიწადში ერთხელ ნათლის ღების შემდეგ დიდ მარხვის ჩათვლით გააჩნია სიტუაციას, ხო? და ყველა სიხარულით გვიღებს კარებს, მივდივართ, ვლოცულობთ მათთან ერთად, ვსაუბრობთ, ფინჯან ყავაზეც გვეპატიჟებიან ხოლმე და არის ძალიან დიდი სიხარული როგორც ჩვენთვის, ასევე იმ ოჯახისათვის. კურთხევის დროს ხალხი თვითონ შლის ბიბლიას და ამოდის ის სიტყვა კონკრეტული ან სახარებიდან, ან საკითხავებიდან, რომელსაც მოკლე სიტყვა ამოდის, ვესაუბრებით, ვუმარტავთ და ვეუბნებით, რომ ამ სიტყვაში იცხოვრეთ ეს წელიწადი. ვნახოთ ღმერთი რას მიგანიშნებს. გვიხარია, რომ ხალხს სურს კურთხევა, ყოველი საიდუმლო, როგორც ქრისტემ გვითხრა ჩვენ, როგორც მის მოწიქულებს და მოწაფეებს, რომ საჩუქრად მიგიღიათ და საჩუქრადვე გაეცით.